მოგესალმებით, მაგრამ ვერ ვაცნობი და მოკლედ რა ამბები არის. ეხლა მე ვარ სტამბულგაიში, არა ისტამბულგაიში არ არის. აი ეს სტამბულგაიში. ვინ ვიფიქრო ის არის? არ ის სტამბულგაიში. ეს შავი ფონია, ისტამბულგაიშია. და რა ხდება ხა სტამბულგაიში? მოკლედ სუპერ დუპერ აქცია იყო. უცებ მივაკლიკებით კი არ გაგაისკო. შენ მიშინდა რა მეთქი არ წაიღო უცებ თქო. ანუ აქ იყო ეხა 7 ლარად ხო არის? 160 და ხო 1600 ჯემი ხო არის? 7 ლარად და ხო იყო 17 ლარად იყო 5000 ჯემი. ნუ პირველ ჩემ ჯემებს ეთყობა რომ ეხლა ხანს 5000 ჯემი ვიყიდე ხო? ხო და მეთქი ამდენი ჯემი აქვს და ხო უნდა გავხსნა რამე თქო. ხო და წამოდი გავხსნა და რამე და ეს რამე იყოს აი ეს ჩვენი ეპიკური სკინების კრებული. და ხო ლაიკები გამოიშვით პიდაპი არხის გამოიწერეთ რომ მაგარი ვიდეობი გავაგზავნეს ესე. მალე სეზონის დამთავრება. სუმალე დღე-დღეზე ველოდებით სეზონის დამთავრებას, ასევე ახალ წლის დაწყებას ველოდებით. რომელს თქვენ რომელს ველოდებით და კომენტარით ახალ სეზონს თუ ახალ წელს. იმიტომ ორივე ერთად იქნება. საერთოდ სტამბულგაიში, ბრაუსტარში და დედამიწაზეც ახლად იწყება სეზონები. მართლა აღსენი დეგრემ მოხდ. მოგეთ პირველი ანვარს იქნება სტამბულშიც, პირველი ანვარს იქნება ბრაულშიც და პირველი ანვარს იქნება დედამიწაზეც. ხო, დედამიწის სტამბულ იმას ბრაულფას თუ ყიდულობთ, ეგეც მე კომენტარით. მე არ ვაპირებ ყიდოს. ცუდი სკინებია. ესე სკინები არ მოდის არაფერი. ლეგენდარი მიდა და არ მოდის. ხო, ეს ლეგენდარი როგორ ჩანს, მაგრამ ამოვა ყოლავარენჩი, უნდა ვეცადოთ, რომ ეგ მოხდეს, რომ ამოვიდეს სკინი. მოკლედ, ველოდებით ამბებს ახალ წელს ვინც ველოდებით. დალაიქეთ, ვისაც სკინდათ ახალი წელი მოვიდეს მალე, ვალაიქეთ. ოპა, ეს უკვე ამომიდა. მოკლედ ახალი სკინი ამოვიდა, მაგრამ სამი ახალი სკინი და სამი ნუბობა. ოპა, ეს მაგარი ნუბობა მოვიდა შეკვეთა წავიდა, რა ჩერბეში ქარ უნდა გავიარო, ნახოთ რა დრო დამჭირდა. და დროისათვის დაიწყო. Let's go, let's go, let's go, let's go. მიდივართ, მიდივართ, ეხაკეთ, ეხაკეთ, წავიდა, წავიდა, წავიდა უცებ. ჩეავს რეალდი, თქვილად გავს რეალდი, ოხში მაიმუნო. აქედან აქედან მიდივართ. მალე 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 პირველი უნდა აღმოჩნდე. პირველობა კი არ მინდა, მე საერთოდ ჩქარა გასვლა მინდა, გე? მარტო პირველობაზე კი არ ვარ მე. ჩქარა გასვლაზე ვარ აკმოსული. მალე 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 მალე. ხოპ. რა, აი გარდამიცის. წიმიდივართ, წიმიდივართ. ოხ, შემაიმუნო ბურთო! ეს რა кай საიდა მოვარა იმან? პირველიც კი ვერ ვიქნები ხატო, პრაჩქარა გასვლა. შემიკე, პირველიც ლუ შევედი, კი არა ვერ შევედი. დავიდე, წავიდა. აქ მაინც უნდა მივიდე ხა. პირველი შენ რა ხდება რომბიტური ვარ? გონი ვერ მოიგებ საერთოდ თამაში თუ რა არის? რაღაც ეგრე ჩანს. თითქოს ეგეთი ამღაცა უნდა მოხდეს. აქ უნდა გამოვიყენო წინ გადახტომა ყველა ვარიანტში რა. რაღაცები ესე რომ მიძურებიან, მოძურებიან, ხო მე უნდა გავაკეთო. აკეთეთ ეს ციტრები. ხოპ, სასწაული ვქენი. აკეთე. ხოპ, ხოპ. არ გამოვიდა. პირიქით გავიურთული საქმე. კაი, აკეთე. ხოპ, აკეთე არც არ ბერხდება ხო მეგონი. ხოპ, წავიდა. წავიდა. პირველი მაინც ნოვიყო რა. ოპა, კაი, ეგ ცუდად გამოვიდა რაღაცები. ო. ოპ, წავიდა. გავძერით. იქით. რა. პირველი წერვარ. რა ხდება, ჩემი კაი? პირველობაზე ვისთან ერთად ვბრძოლობ? ვინ იქნება ისი გიგადერეული? ის 5000 ისე ეფათავ იღე. ფაქტურად უფასო იყო. ხო თუ ვილცია პირველობაზე და დავაგვიანე უკვე. ო, წავიდე, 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 გავიკეცით. მინდა, მინდა, მინდა პირველი გვინდა, პირველი უნდა ვიყო. არ მაწყობს ისე არანაირად. მალე, მალე აქეთ. ხო, რავენ, რავენ. ო, ბო, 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 მინდა, მინდა, წინ, წინ, წინ. მალე, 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 მალე. მალე, მალე, მალე. ხო, მინდა, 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 მინდა. ახლოს ვარ, ახლოს ვარ, ახლოს ვარ. მინდა, მალე, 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 რავენ კაცვერი. ჩემიე. მაგარი ბედურებაში ვარ. ამას როგორ ვერ უნდა გავასწრო ეხლა? სიჩქარიც კი გამოიყენა. მაინც აქა ვარ. ოპ, გამატარე ეგრე პირველი ვარ. თავრია შევინარჩუნ ვარა. ეგ ის ვიფიცოდი რომ ეხა დამეწეოდა. შემდეგი სიჩქარი მინდა სასტაფოთ. ოპ, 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 ეგრე, ეგრე, ეგრე. რა ხატო? მეთქი აიწევა თქო სანამ ვაიდოდი. არა. შეჩერდი პირველი არ. სატოი ჩახი. ეს რა იყო უბრალოდ? აი შუძინო დამაკდა. მაიმუნური კაბილები რა. ვერავერ ჩაიმტრო იქ კაბილები. აა ესე დოლუზი გაგვამზე აგო. კაი, შემდეგი სკინები უნდა გავხსნათ. ო, ფრიში მოგასახსნელი. ოპა, წავიდა. სერიოზული ამბებია. ფრიში რა დავარდება ჩელენჯი. ეხა 300-ზე თუ 150 უნდა აგვის. ო, ო, ლეგენდარი? ო, მეთქი ლეგენდარი. კაი, მეორე ფრი ნახოთ. იქნება აქ დავარდეს ლეგენდარი.
მერე მგონია. მაგრამ მაინც. ბაბა. ისე ვარტი ჯემი? აი, ხო ვიყიდე ჯემები, არ მინდას რომ. მესამე და სამართალი, ლეგენდარი გვინდა რა, ლეგენდარი მინდა რომ ტოკენები დავაგროვო. აბა. მეტი ჯემი? აუ, მეთქი ხიდე ჯემს მოწერთ, აუ ვიჯე. აუ შინდებოდი ჯემი, გამდავი ჯემი. აუ ვიდა, მე ხო ყველაფერი ჩვენ დავაგდოთ ლეგენდარი აქ. კიდე 10-ის გახსნან, ხო ლაიქები გამოუშვით. ქიმი არ გვინდა, მოაშორეთ ის. დუპლიკეიტებს არ ვართ. არანერი დუპლიკეიტები. აბა, ესე დუპლიკეიტია ხო? უპო, სკინი თუ მქონდა არ ვიცოდი. იმდენ სკინი მაქვს უკვე არ ვიცი რა. მარტო ლეგენდარი არ მაქვს და ეგ ვიცი რომ არ არის და დანარჩენები უკვე ზერო ხარ. რა არის ეს? არ მინდა სათვალიანი ვიღაც კაცი. რამე გენიალური გამოვიშვი და საოცარი. აბა, არ არის ეგ საოცარი. არ არის ეგ საოცარი. ჰე. საერთოდ არც კი ეკარება იმ ახალ სკინებს, არც კი ეკარება, არც კი ვანახებს. მანახი, აკრია. დაურეძახი რა გამოვიდნენ ეზოში. დაგმრჩენიობის ამოშით. დაუძახი. არ უძახი. დაუძახი შინუბში. აუ რამდენი ჩაიარე ლეგენდარმთან. მარტო ჩაიარე. მეტი არაფერი. მეტი არანერი ფუნქცია არ აქვს. მარტო ბაი რატო აუ აკეთე პეჩინი როი მაგრდ მინდა აი პეჩინი ეს მაჭ პეჩინი მომერა პეჩინი კაცი დიდი მომერ პეჩინი კაცი ო იყოს პეჩინი გოგო არა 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 ნეიეთო პეჩინი კაცი არა არც პეჩინი კაცი. არა, ოჩეს მე აქ მე სხვა სახალხო ლეგენდარო. აი მეცი წავიდეთ ერთი ჩვენ ჩხათი. ნახოთ რა გამო. არა, ფრინავი ვაფშე მაგარია. ყველაზე ჩითირობა ისა. Let's go. აი ნახე. დაუ ფრინავ, კი არ დავდიო, შეხედი უბრალოდ. შეხედი უბრალოდ. მია დრიფტავებს. აკი რა გიშო პასკინი დაამატე. სოდა ფრინავს, სან მაგარია. რამე კიდე დაამატო, რამს გავსი ამბები. ნახე, ამ მაგეთ არის. მიფრინოს რაღაცა აშინებს თან ხავს. მოგვდივა რაღაც ეგრეთ ამბებს აკეთებს. შეთერობა რა. ოპ, დავიდა. არა, შენბა. ფრინავი როარ მარტივად გამაგდო? ნეირეთ, ოპა, მისერდი თუცებ. წავიდა. ო, შევასრიალეთ. ო, ოპ. ოპ, შეთერობა პიდა მე ნებები მოიხოდა. წავიდა გასრიალდა ხაც და შოპრინდით. ოთვილსი ტოპრვისთვის წავიდა. მე შოში მივედით და გავარდი წინ. უნდა დავაგდოთ ესენი. ვერ დავაგდე საერთოდ. ოხ, ვერ მოვასწარი. შემდეგ ის იქნება. ოპა, დავიდა. ოპ, მანქანა. იარა და წინ წავიდეთ. სო პირველი ვარ მგონი ხო აშკარად? არა, იქ ვიყაცა გარბის წინ. უნდა დავეციო მაინც. ოპ. მეთქი სიჩქარე უწევ გადაიცვლება თქო, მაგრამ იმდენი ხარ ის სიმწიმებს ხომ მე მაგას ვერც გამოტოვებ. აი ესე უწევე ჩართავ და ეგ არის რა. ოპ, მაინც მოვასწარე. ოპ, ესე წავიღე. აქ მაინც მოვიგო, წინაზე რომ ვერ მოვიგე. ოპ, ეგ არის. აი ეხლა გამიმართლა, თავარი კვილს არ დავეჯახო. ოპ. ვიდი. ორა, ეგ შემი კვილი შეცვალა. იქით იყო. გაიჭიდა. მოიგე. ნეირად. პირველობისთვის ბრძოლაში დრო დადგა. ნახოთ ახლა რას გადაწყვეტ ამაში. სად ვიბრძოლებ? მედი ართ. ეს რა მაიმუნობა ადგილი მომიწყე ა სამაშო. აი, თუ ეგრე გინდა, იყოს ეგ. რა პრობლემა? ახი მან რა გამიკეთე მაიმუნმა ნინძა. კალორბა სუ ჩემია? ზევით აღარავინა. ერთი კაცი ზევით. მალე ჩავა ეგეც. ვсё, ჩავიდა. მარტო მე ვარ ზევით. ოპა, თავი შევინარჩუნო, ეხა მარტო აქ ყოფნა. კაია, მაქსიმალურად უნდა გამოვიყენო აკალორბა. კუჩი ვი, კიდე გამჩავარდი. სამივე გავაუქმე. აი, აკეთ. ეხა ისე აკეთ. აკეთ. ხო.
ხუთი კაცი გავარდა. იტო მაქსიმალურად აკაურობა რაც არის მთლიანად უნდა გამოვიყენო. იმდა ხომ ჩავარდი. ეხა შენელებები გამოვიყენოთ. გეგონოცულეს იყო არა, ეხა დავიწყე. ოპ. კაი, აქედან აქ შევიდეთ. კანდობ სადაც და უბრალოდ ეს ძა მომენტი იყო რა. გიხარდეში მაიმუნონი ძავში და აკერინო პურა ჩავარდი. დავიდა. გადამწყვეტი მომენტი. ხლა მაინც დააგდი გნუპოპასკი. დააგდი, ხლა მაინც დააგდი გლეგენდაი. კაი. იმედი იქნება. იმედი მაქვს, რომ იქნება. ჯობი თაფერი, დაბა. აბაბა, ისევ ეს სკინი მომცე ხო ზედიზე თორჯერ, რანაირად. დაბა. ჩიე. არ უნდა რა, არ მინდო, კეუნი, არ მინდო. მაემუნდი ვიკაცა. ოპა. გონი შანსი არ არის. ისგოს ნულია შანსი. ო, ჩაიარა. მიდი, მიდი, მიდი. იხ. ო, კიდო ის მაიმუნობა სამჯერ დავაგდებ გონდი დღესამდე ჯერი ყარვი, თორჯერ. ლეგენდარია შენობა ავე გაიქა. ამდი ხე ვერ მიხვდა. 30 სკინი გავხსენი ახლა, წინ ზამდენი გავხსენი. კიდე 30 მონი მაშინ გა სულეს იყო თუ მოგწონა ვიდეო ლაიქი და გვიწყეს და ხის გამოწერა 25 წინა ვიდეოები შეხვდები შემდეგ ვიდეოში ნახვამდის